დავით არმანია მუნიციპალური ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად სოფელ სართიჭალის წყალსადენის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. პროექტის ფარგლებში სართიჭალის შიდა ქსელების მოწყობის სარეაბილიტაციო სამუშაოები განხორციელდა, რომლის ფარგლებში წყალსადენის სისტემის ქსელი მთლიანად შეიცვალა. ასევე განახლდა საჭირო კომუნიკაციები. სარეაბილიტაციო სამუშაოები გასულ წელს დაიწყო და 15 ოქტომბერს დასრულდება. სამუშაოებს მუნიციპალური განვითარების ფონდი ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ახორციელებს. ნამდვილად თანამედროვე სკადა სისტემა კეთდება, რომელიც ავტომატურად მართავს წყალმომარაგების სისტემას, როგორც სათავე ნაგებობის მოწესრიგება მოხდა, ასევე ქსელი გაკეთდა. 10 თვის წინ დაიწყო სამუშაოები და ტემპი ნორმალურია. ოქტომბრის შუა რიცხვების ეს კონტრაქტორმა კომპანიამ მთლიანად უნდა დაასრულოს პროექტი. პროექტის დამთავრების შემდეგ ადგილობრივ მოსახლეობას მთლიანად მოუწესრიგდება სასმელი წყლის მიწოდების პრობლემა და მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება თვითონ სასმელი წყლის ხარისხი.